Naționalul Mădreobis, Krilobis Mir, Ahal Polit Sapčos, Damtkit Seba Sapčos, Eurobida Nikamelies, Mhardam Čerebi Sadžaro Daupiris Pirtnen, Ganshadebebi Socialul Kselši Gavcelda. Es Ravnahet, Martis Natsplat, Polit Sapčo, Dresa Uševiet, Electronul Iarčeunebis Natsplat, Sakutari Surulebit, Kamu Ugonebiet, Kotepicers, Eka Herheulice. Misigan Martabit, Naționalul Mădreobis, Polit Sapčo, Supleba Mosileba, Marčiet, Ureboda. Mas Miečnia Rom, Eurobi, Electronul Metodit Undaerčiet. Schadia Ikarvik, Nebisadat, Brzolaši, Daglili, Čemime, მეგობრებისთვის ადგილი არ დაგიტოვებიათ და დროზე ამომშალეთ მათ, ვისაც იმასაც კი არ კითხავთ, არ გცხვენიათ, წერს ეკა ხერხეულიძე. Სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს ასევე აკო მინაშვილი. Მარტივად და პირდაპირ უარს ვამბობ, ვიყო ყრილობის მიერ დამტკიცებული პოლიტიკური საბჭოს წევრი. Განცხადებას აქვეყნებს ხატია დეკანოიძეც. Პარტიის ამომრჩევლის პატივისცემა არის უპირობო, მაგრამ ჩემი მოსაზრებით ნაციონალურ მოძრაობის ამომრჩეველი და პარტიის წევრებიც ვიმსახურებთ პოლიტიკური საბჭოს გაცილებით მაღალი ჩართულობით არჩევას. Სამწუხაროა, ყრილობაზე ყოფნის მიუხედავად პოსტფაქტუმ გავიგეთ პოსტ პოლიტიკური საბჭოს არჩევნების შესახებ. Ჩრდილოვანი მართვა ყველგან ერთნაირია მიუხედავად იმისა, ვინ მართავს. Ღირსება და სიმართლე არც სკამს და არც თანამდებობას მოყვება, არც ფულზე იყიდება, არც ქირავდება, არც ხურდავდება და რაც მთავარია, არასდროს მარცხდება. Ეს კი ნიკამელიას განცხადება. Ისე ჩაგვსნეს პარტიიდან პოლიტიკური საბჭოდან, რომ ერთი SMS-იც კი არ გამოუგზავნიათ, აცხადებს Gheorghe Pataraia. Ese kotseps ar mouxsnivar 2012-ში. Am postul ki akveqnebs Gheorghe Oniani. Tu aris pretenzia, rom politsabjo aris danishnuli, es aris tqvili. Pirveli, politsabjos is erti mesamedi, romelis iqo, daamtkitsa qrilobam. Eseni ar arian danishnulebi, qrilobam daamtkitsa. Tu aris pretenzia, ro არ არის ვინმე არჩეული, ესეც ტყუილია, იმიტომ რომ 73 პარტიის თავმჯდომარე იქნება არჩეული ყველა რაიონში. Თუ ვინმეს აქვს სურვილი, რომ გახდეს წევრი, შეუძლია კენჭი იყაროს ნებისმიერ რაიონულ ორგანიზაციაში, გაიმარჯოს და გახდეს პოლიტსაბჭოს წევრი. Მე ვისურვებდი, რომ ნიკა მელია გუშინ მოსულიყო ყრილობაზე, თუმცა ეს მისი პირადი გადაწყვეტილება არის და ნუ ყველა ჩვენ ყველა ასე ვთქვათ, დასული ადამიანები ვარ და ყველა ვიღებ ჩვენ გადაწყვეტილებას. გუშინდელი ყრილობის დღის წესრიგი რეალურად რამდენადაც იყო ჩვენთვის ცნობილი, მოიცავდა საკითხებს, რომელიც უფრო ტექნიკური საკითხი იყო, ხოლო საკითხი, რომელიც პოლიტიკური საბჭოს არჩევას ეხებოდა, აღნიშნულ დღის წესრიგში არ იყო, შესაბამისად არც ჩემთვის და არც ჩემი იმ მეგობრებისთვის, რომლებზეც თქვენ ბრძანებთ და გააკეთეს ღია განცხადებები, არ იყო ცნობილი. მინიმუმ დასანანია ასეთ დამოკიდებულება მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ათობით ათასი ადამიანი მონაწილეობდა არჩევნებში და მათგან 40%-მა მხარი დაუჭირა ნიკა მელიას, რომელიც ვერ აღმოჩნდა პოლიტიკური საბჭოს წევრად. Და არჩევანში თავეჭლება, რომ ამ 40%-ის ხმა შესაძლოა უკვე არისმოდეს ახალ პოლიტიკურ საბჭოში. Აგრეთვე უკვე ამ ახალ სიაში არიან ადამიანები, რომელთა ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ ეჭვქვეშ დგას.